საღამოშიდობის თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე მე მიშა სესიაშვილი ვარ. 24 საათი გავიდა მას შემდეგ, რაც საოკუპაციო რეჟიმმა საქართველოს 7 მოქალაქე გაიტაცა. ამ დრომდე არც მათ ოჯახებს და არც საქართველოს ხელისუფლებას არავინ ეუბნება, როდის გაათავისუფლებენ უკანონოდ დაკავებულ ახალგაზრდებს და საერთოდ გაათავისუფლებენ თუ არა. ბოლო დღეებია კონფლიქტის ზონაში ვითარება უკიდურესად დაძაბულია. საოკუპაციო რეჟიმს საქართველოს მოქალაქეებზე პირდაპირ ნადირობა აქვს გამოცხადებული. ახალ უბნიდან 7 მოქალაქის გატაცებიდან რამდენიმე საათში რუსმა ოკუპანტებმა კიდევ ერთი მამაკაცი მეჯვრის ხევიდან წაიყვანეს. ეგრეთ წოდებული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიიდან. რამდენიმე დღიანი გაუჩინარების შემდეგ კი ვითარებაში გასარკვევად ადგილზე დღეს პირველად გამოჩნდა გორის მუნიციპალიტეტის მერი, რომელმაც უკიდურესად დაძაბული და რთული ბოლო დღეების მიუხედავად მისი კუთვნილი შვებულება მაინც არ შეწყვიტა. თემაზე საუბარს მარიამ გაფრინდაშვილთან განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში. მარიამ, რა აღმოაჩნდა სათქმელი გორის მერს? დიახ, რამდენიმე დღიანი ძებნის შემდეგ ჟურნალისტებმა დღეს იპოვეს გორში გორის მერი, რომელიც იმყოფებოდა შვებულებაში, ის ისვენებდა შავ ზღვაზე, როგორც მან განაცხადა კომენტარში. გორის მერი გამოჩნდა ეგრეთ წოდებულ საზღვართან, ის იმყოფებოდა გატაცებული ადამიანების ოჯახის წევრებთან. ჩვენმა კურიერის ჟურნალისტმა მას დაუსვა კითხვა, თუ რატომ არ ჩათვალა ამ დროის განმავლობაში, როდესაც კონფლიქტის ზონაში ვითარება არის უკიდურესად დაძაბული, მან ჩასვლა. გორის მერმა კი განაცხადა, რომ ის იმყოფებოდა მის კუთვნილ შვებულებაში, რამდენიმე დღიანი იყო ეს შვებულება, თუმცა მიუხედავად ამისა, როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა, ამით პრობლემები არ შექმნილა, რადგან მის ფუნქციას ოკუპირებულ ტერიტორიაზე ასრულებდნენ მისი მოადგილეები. საზოგადოება მხოლოდ ლაპარაკობდა თქვენს შვებულებაზე და თქვენ დასვენების ფაქტზე. ჩამოვედი. მას შემდეგ რა შვებულება დაასრულა? არა, დავასრულე 4 დღე მქონდა აღებული, იმიტომ რომ მე აქ მანამდე 7-ში როდესაც დაიწყეს ჩარჭობა იმ მილების, მაშინ მე ვიყავი იქ, შევხვდი საკრებულოს წევრიც იყო იქ, ჩვენი წარმომადგენელიც იყო, მათთან მქონდა ურთიერთობა, მეორე დღეს აღარაფერი აღარ ხდებოდა და მიწყნარდა ეგ საქმე შეჩერდა და შემდეგ წავედი მე და როდესაც გავიგე სიტუაცია იყო, დაბრუნდი ახლა. მე 5 დღეს ბატონო. ხო, ადამიანები ითხოვდნენ თქვენთან შეხვედრას მყავთ შვებულებაში და ისვენებდით მაშინ, როდესაც ქართული მიწების ოკუპაცია ხდებოდა, თქვენს საგამგებლო ტერიტორიას იფისებდნენ ოკუპანტები. რა თქმა უნდა, ჩემი ამაზე ისევ გეუბნევით, რომ მე ყველანაირი ინფორმაცია მქონდა, ჩართული იყვნენ ჩემი მოადგილე, ჩართული იყო წარმომადგენელი, ჩართული იყო საკრებულოს წევრი და ყველანაირი ინფორმაცია იგივე საკეთებდნენ, რაც მე უნდა გამეკეთებინა. ამიტომაც, როდესაც ესეთი ამბავი მოხდა, მე დავბრუნდი. რასაც აკეთებდნენ მაშინ გითხართ, ან თქვენ რა გააკეთებდით აქ თუ იქნება? გაკეთებით რა უნდა ვინ გააკეთებთ, თქვენ გააკეთებდით? ან ისინი, თქვათ ოპოზიციური პარტია ვერაფერს ვერ გააკეთებდა. უბრალოდ ეს არის, მე გეუბნევით, შესაბამისი სამსახურები უნდა ჩაგვეყენებინა ამ საქმის კურსში, მათ ყველაფერი უნდა გააკეთებინათ იმისათვის, რომ აი ეს უკანონო ქმედება რუსი ოკუპანტების როგორმე შეეჩერებინათ. ბოლო 24 საათის განმავლობაში საოკუპაციო რეჟიმმა ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის ფაქტზე დააკავეს 8 მოქალაქე. ისინი ამ დროისთვის იმყოფებიან ცხინვალის წინასწარი მოთავსების იზოლატორში, როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, მათ ეს ინფორმაცია მიაწოდეს ყველა საერთაშორისო მისიას, ასევე ყველა შესაბამის უწყებას, თუმცა ამ დრომდე უცნობია, როდის მოხდება საქართველოს მოქალაქეების გათავისუფლება. დედაოდ მამას სასაფლაოზე ვარო და 9 საათში სახლში ჩამოვალო. არი დარდო და მე ჩემ გოგოს ვაცილებდი და რო გავედი ხალხმა უკვე თქვენს რომ ბიჭები გაიტაცეს და არაფერი არ ვიცი დადარჩა. 32 წლის კობა ვარდანაშვილმა დედას ბოლოს 24 საათის წინ დაურეკა და უთხრა, რომ გარდაცვლილი მამის საფლავზე იყო. სოფელ ახალუბნის სასაფლაოზე მასთან ერთად კიდევ 6 მეგობარი იმყოფებოდა. ახალგაზრდების საფლავიდან სავარაუდოდ ამ მიმართულებით წმინდა გიორგის სალოცავისკენ წავიდნენ, რა დროსაც ისინი შეიარაღებულმა ოკუპანტებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით დააკავეს. სხვა მე არაფერი არ ვიცი, რომ ბავშვი იყო სასაფლაოზე და აღარ ჩამოვიდა იქიდან. იქ არის ჩვენი ეკლესია, წმინდა გიორგის ეკლესია და უთქვიათ ბავშვებს, რომ სანთლები დავანთოთო, მოდი და შევიდეთო და რომ მივიდნენ იქ, ისინი დახვედრიან და ჩვენ ტერიტორიაზე ხართო და წაუყვანიათ, სხვა არაფერი არ ვიცი. ენახირეები იყვნენ იქ და ჩამოვიდნენ, რომ ბიჭები წაიყვანდა, რუსები იყვნენ, ოსები გაუტყდა ჯიში და განაგეცეს. ქალბატონო, ხშირად ხდება აქ ესეთი ფაქტები? აი ეგრე ხდება, ხან მენახირეებს წაიყვანენ, ხანა და
Rodem de vitamino ჩვენ. Გამაგრონ ეს რომ იმიტომ ჩვენ ისეთი უბედურობაში ვართ, ისეთ შიში ვართ ყოველთვის. საოკუპაციო რეჟიმმა გატაცებული ახალგაზრდების სავარაუდოდ რუსეთის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე სოფელ აძვისთავში ამ ბაზაზე მიიყვანეს, საიდანაც შემდეგ ცხინვალის წინასწარი მოთავსების იზოლატორში გადაიყვანეს. ოკუპანტებმა წაიყვანეს ადგილობრივების ავტომობილებიც, რომლითაც ახალგაზრდები გადაადგილდებოდნენ, თუმცა გატაცებიდან 24 საათში ავტომობილების საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა სოფელ აძვისთავში ქართულ მხარეს გადმოსცეს. დაკავებულებს შორის ყველაზე ახალგაზრდა 18 წლის ოთარ ელიაურია. მისი ოჯახის წევრებმა გატაცების დეტალებზე არაფერი იციან და დახმარების მოლოდინში არიან. სამსახურში ვიყავი, ამოვედი გამაგებინეს და წაყვანილი ყავდა და სად იყო, რა იყო, არაფერი არ ვიცი. მანქანები წაყვანილი ყავთ და არ ვიცი, მანქანებით იყვნენ. იქამდე სანამ საქართველოს ხელისუფლება 7 ახალგაზრდის გატაცების შესახებ საერთაშორისო მისიების ინფორმირებას ახდენდა და გატაცების დეტალებს არკვევდა, საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა სოფელ არცევის მიმდებარე ტერიტორიიდან კიდევ ერთი ადამიანი გაიტაცეს. 30 წლის სოსო დვალიშვილს სხვა დაკავებულების მსგავსად ოკუპანტები ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთას ედავებიან. გავიგე რომ საზღვართან ახლოს იყო და წაიყვანეს და პირველი შემთხვევა არ არის ჩვენი სოფლიდან, პირადად მამა ჩემიც იყო რამდენიმე წლის წინ გატაცებული და არ ვიცი სხვა არაფერი. ცოცავი ოკუპაციის პირობებში მცხოვრები ახალუბნელები თავს დაცულად ვერ გრძნობენ, რადგან არ იციან, როდის აღმოჩნდებიან ეგრეთ წოდებულ საზღვართან. სოფელში საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებს ეგრეთ წოდებული საზღვრის აღნიშნული ბანერები არ დაუმონტაჟებიათ და არც ქართული პოლიციის პოსტებია. შესაბამისად, ადგილობრივები ეგრეთ წოდებულ საზღვართან გატაცების მსხვერპლის შესაძლოა ნებისმიერ მომენტში აღმოჩნდნენ. აი აქ ტყის პირია ჩანს ზემოთ და იქ არის საზღვარი გენაცვალე ზემოთ. ხშირად ხდება ასეთი კი, სანახიროდანაც მიყავთ გენაცვალე. ძროხებს მიყავთ საზღვარზე. მიდიან და იტაცებენ იქიდან. ხშირად ხდება. ყოველთვის ამ ეგრეთ წოდებულ საზღვართან დგანან და მიახლოვდნენ. კი, აი ეს თუ მიახლოვდები ოდნავ რაღაც 1-50 მეტრში დაგინახავენ, მოდიან და მიყევხარ ძაღლები, ავტომატები, თვითონ ჯარისკაცები და ვის გაუძალიანდები. იარაღიან ხალხს როგორ გაუზალიანდებით გენაცვალე. ძალიან შეზღუდულები ვართ გენაცვალე, აი მით გვიჭირს ეკონომიურადაც გვიჭირს ცხოვრება, ვინ დაუწყებს ძროხებს ძევნას. რაკნა ხალხს. საქონელიც გადადის ხშირად? კი, გადადის ხოლმე. არ არის ბალახი და თუ გადავლენ მათ ტერიტორიაზე და გადახვიდე გამოიყვანო, მაშინვე დაგიჭერენ და წაგიყვანენ. პირველად გამიტაცეს აი პატარა მდინარე ჩამოდის ეგ ეკლესიის გვერდზე და წყალი უნდა გამომეშვა. და მაშინ გადმოხდნენ ნორნი. იქ არ იყო ხო მაშინ ეგრეთ წოდებული? არ იყო არც მაშინ იყო. როგორ ანუ რა უნდა უთხრა საზღვარი დაარღვია თუ მაგას გოგნებიან. თუ გადახვალ იქი დაგაკავებენ თუ არა დახალ არ. თუმცა ისე რომ ნიშანი არ არსებობს იქ ხო? ნიშანი არ არსებობს. რავი გვეუბნებიან თავად ტელეფონებით და იმას რა ქვია რომ აი აქამდია, მაგრამ რა ვიცი შეიძლება მეც მოვყვი აქა. ისე გააკეთონ მაგათმა რომ რავი, სულ ჩვენია ვაიქითა ტერიტორიებიო და ბეშინია, აი ხანდახანა ზემოთაძროებს ხომ ეძროხასა და მეშინია გავძახებ ხოლმე რომ რა ვიცი არ წაიყვანონ. ეგრეთ წოდებულ საოკუპაციო ზოლთან დღეს ევროპული საქართველოს წევრი ელენე ხოშტარიაც იმყოფებოდა. დეპუტატი ადგილზე პოლიციის ინტენსიური პატრულირების და პოსტების აუცილებლობაზე საუბრობს. აქ, სადაც აი რამდენიმე მეტრში არის უბრალოდ რუსული ბაზა, აქ მუდმივად უნდა იყოს ბლოკპოსტები, უნდა მათ იცოდნენ თუ გადმოვლენ შეეფეთებიან ქართულ პატრულს, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს მათთვის შემაფერხებელი, რომ ისე ვერ ისეირნონ, როგორც მათ მოუნდებოდა. აქ ადგილზე ნათლად ჩანს, რომ აბსოლუტურად დაუცველი არის სოფელი. ამიტომ რუსეთი რომ ტაცებელია, რუსეთი რომ ეხა შეტევაზე გადმოსული ეს გასაგებია, მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ არ მოგვდაცონ ადამიანები ამაშია საქმე. როგორც მინიმუმ ბლოკპოსტები უნდა იყოს უამრავი ესეთ ადგილებში. სოფელ ახალუბანში დღეს ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებიც იმყოფებოდნენ. ისინი ბოლო 2 კვირის განმავლობაში ოკუპანტების გააქტიურებას საქართველოს ხელისუფლების უმოქმედობას უკავშირებენ. ერთმნიშვნელოვნად
მიზანმიმართული პროვოკაციების სერია არის, რომელიც ემსახურება სიტუაციის გამწვავებას. მე ვთვლი, რომ ჩვენი ხელისუფლება ძალიან მძაფრად უნდა რეაგირებდეს ამაზე და გამოიყენოს ყველა ბერკეტი და მოითხოვოს სანქციების დაწესება და დანარჩენი სანქციების პაკეტი, რაც შესაძლებელი არის გამოყენებულ იქნას რუსეთის წინააღმდეგ. ბოლო 24 საათის განმავლობაში საოკუპაციო რეჟიმმა ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით 8 ადამიანი დააკავა. ოფიციალური თბილისი აცხადებს, რომ ფაქტის შესახებ ყველა შესაბამისი უწყება და საერთაშორისო ორგანიზაცია ინფორმირებული, თუმცა როდის მოხდება საქართველოს მოქალაქეების გათავისუფლება უცნობია. ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით ახალუბნიდან გატაცებულ ახალგაზრდებს ბრალი შესაძლოა დაუმძიმდეთ. მინიშნება საოკუპაციო ძალების წარმომადგენელმა გააკეთა. მურატ ჯიოევის თქმით, საქართველოს 8 მოქალაქე ეგრეთ წოდებული სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთისთვის დააკავეს. ჯიოევის განცხადებით, ისინი არაფხიზელ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ კერძოდ ალკოჰოლური და ნარკოტიკული თრობის ქვეშ. მისივე თქმით, გატაცებულებს ჩხრეკისას მცენარეული სახის ნარკოტიკული ნივთიერება აღმოაჩნდათ. საოკუპაციო ძალების წარმომადგენელი ამბობს, რომ 3 ავტომობილი, რომელთაც დაკავებულები გადაადგილდებოდნენ, ასევე საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა დააკავეს. ეს მანქანები დღის ბოლოს ქართულ მხარეს გადაეცა. და გამოცხადებული ოკუპაციის ქრონიკა. რამდენიმე დღეში რუსი ოკუპანტები გუგუტიანთ კარში მავთულხართების გავლებას განაახლებენ. რას დაუპირისპირებს ამ ყველაფერს ქვეყნის ხელისუფლება ადგილობრივებმა, რომლებიც პრემიერთან შეხვედრას თითქმის 1 კვირა ითხოვენ, არ იციან. მოსახლეობა შიშობს, რომ გუგუტიშვილებისა და რაზმაძეების ოჯახი გამონაკლისი არ იქნება და ეგრეთ წოდებული საზღვრის მიღმა კიდევ რამდენიმე სახლი მოექცევა. მცოცავი ოკუპაცია გრძელდება, მხოლოდ გუგუტიანთ კარში ეგრეთ წოდებულმა საზღვარმა კიდევ 50 მეტრით გადმოიწია. ორჯერ მიგადავიტანა ის ახლა კიდევ მესამეიგაც სიცხილი არ არის სიცხილი. 83 წლის მანია ბებო შიშობს, რომ რაზმაძეებისა და გუგუტიშვილების მსგავსად საოკუპაციო ხაზი მათ ეზოზეც გაივლის. ვიდრე ოკუპანტები მავთულხართების მიღმა უკანონო ბორდერიზაციისთვის ემზადებიან, მანია გუგუტიშვილის ოჯახი მთავრობას დახმარებას თხოვს. ეს არეულობა რო არის იმან გახიზნას. არავინაც არ ისი არავინ არ არის ასული. ეშინია ხალხს? ეშინია განეშნება ომისა ვის არ ეშინია. თვითონ უნდა შერიგდნენ თავრობა შვილო თვითონ ვინ აკითხავს ბლეხსა ვირას აკითხებს ბლეხსა არავინ. დაშინებულები არიან და იმდენად დიდი ტრაგედია გადაიტანეს ადრე რომ კიდე ნამდვილად აღარ არის უნდა და ყველას უნდა რომ უფრო მშვიდობიანი გზით და მოლაპარაკებით რომ მოგვარდეს ეს პრობლემები და ალბათ უფრო მთავრობა უმჯობესია რომ ისინი ჩაერიონ. ჩობან მიწებს ეძახიან ქვემოთ და მგონი ის მოყვებაო ზუსტად არ ვიცი. 87 წლის ნათელა გუგუტიანთკარის რძალია. ბოლოს როდის ახარისხებდა მოსავალს ასე მარტო არც ახსოვს. სოფლის განაპირა, სადაც მისმა მეზობლებმა სახლები საკუთარი ხელებით დაშალეს, უკვე 2 ოჯახი ცხოვრობს. ლაპარაკი ჩვენთან არ უნდა, იმიტომ რომ ეშინია რამე ისე არ თქვას, რომ ოკუპანტებმა მისი სახლიც საზღვრის მიღმა დატოვონ. ეშინო და თავზე იყვნენ და სადავად ხო ხედამ საზღვარზე ვართ, პოლიციის წინა ვართ. თქვენ დაგშით და კიდე ესეთი იყო, ხო? კუთხეში აქეთ. ესენ და დაყოლება ხო არიან სახლები კაცო. აქეთ განაპირა გუგუტიანთკარში. ეს ასო ერთი სოფელია, პატარა სოფელი არის და. რამდენი კომლიანი იყო სოფელი აქეთ, ხო? ადრე ერთი 40-იანი. გუგუტიანთკარში ეგრეთ წოდებული საზღვარი ოკუპანტებმა დაახლოებით 50 მეტრით გადმოწიეს და მავთულხართების მიღმა მოაქციეს ადგილები, სადაც ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ 2 ოჯახი ცხოვრობდა. ახლა ადგილობრივები შიშობენ, რომ შესაძლოა მათი ბედი გაიზიარონ. ყოველდღე მიდიან ნასახლართან, აკურდებიან სადამკვირვებლო მისიის მუშაობას და ელოდებიან, როდის ჩავა მათთან პრემიერი. საწავიდეთ აბა. ჩვენი საცხოვრებელი აქ არის. ხო არ დავტოთ აქაურობას. შეუმჩნევლად გამოჩნდა, ეგერი მოსდევენ, რავი, ეგრე ხსნიან, რომ თავიანთ რუკებზე იმას მოსდევენ და იმას აშრებიან. თუმცა როგორც დაადგინეს 50 მეტრი არის გადმოწეული აქ სიღრმეში, ხო? თუ მეტი არა. შეიძლება რომ მეტიც იყოს, ხო? და ბოლო 2 კვირის განმავლობაში ხდება ეს? ხო, ალბათ რასაკეთებენ იმ ბუზეს რო ჩააბიტონებენ შეხება, მე სეტკას არ ტყავენ და ეგრე ნენელა მოსდევენ. ამჟამად გუგუტიშვილის და რაზმაძის კი სახლი და კარმი დამოდა ნაკვეთია. აბა რანაირად იქ ხარზე მოექცა.
ეხლა თავარი არის აი ეს არ მოიქციონ სარწყავი სისტემა. კარგი იქნება რომ ჩამოვიდეს რაღაც სათხოვარი გვაქვს. რა სათხოვარი? აი სოფლის იმასთან დაკავშირებით რა პატარა დახმარება და ის რომ ვადგა მოგვიწევენ რაღაც სფეროებში რაც გვაინტერესებს. მე პირადად ბაღდაძე მინდა რომ ჩამოვიდეს რაღაცა თხოვნა სავდენი მიებს. შეეწინააღმდეგეთ? როგორ მე ლაპარაკეთ უტომ. არა, არაფერი არ გვიტყვია. საჩვენოდ ვინაც გახდეს. იყო აქ პოლიცია მაშინ? კი. რა აქცევდნენ ჩვეულებრივ მუშაობას? პოლიცია ქვემოთიდგა, ვერ მიდიოდა. ვერ მიდიოდა. რას ფიქრობთ? ვის ჩამოსვლა გინდათ აქ? ვის შეიძლება ვთქვა? თავრობამ თუ არ გადაწყვიტა ჩვენ რა შეგვიძლია არაფერი, კაცო თავრობამ უნდა მოვაქციოს ყურადღება მოვიდეს. ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია. გუგუტიანტკარში პრემიერი და პრეზიდენტი ჯერ არ ჩასულან და არც განცხადებები გაუკეთებიათ. დღეს საოკუპაციო ხაზთან ჩავიდა ოპოზიცია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ადგილობრივებს შეხვდნენ და თქვეს, რომ გუგუტიანტკარში მცხოვრებ მოქალაქეებს ხელისუფლებისგან მხარდაჭერა სჭირდებათ, რასაც ამ დრომდე ვერ იღებენ. ადგილობრივები თავს უსაფრთხოდ ვერ გრძნობენ, ოკუპანტების დღევანდელი ქმედებები კი ხელისუფლების არასწორი პოლიტიკის შედეგია. პირველივე დღიდანვე, როდესაც დაიწყო უკანონოდ ამ მავთულხლართების გავლება საქართველოს ტერიტორიაზე. აქ უნდა ყოფილიყო მთელი მთავრობა სრული შემადგენლობით, უნდა იყვირას და მსოფლიოსთვის გაეგებინებინათ, რომ რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი ტრაგედია, ადამიანური ტრაგედია ხდება და ზუსტად ოკუპაცია გრძელდება საქართველოსი. საქართველოს პრემიერ-მინისტრს უნდა დაერეკა და რა ვიცი, მართლა აეწრიალებინა ყველა თავისუფალი სამყაროს ლიდერები, მაგრამ როგორც ხედავთ, არის ის მოცემულობა, როდესაც ამ ადამიანებს არავითარი პერსპექტივა არ აქვთ, მათ შორის არც ეკონომიკური და სოციალური დახმარების და არც რასაკვირველია, უკვე საუბარი აღარ არის მორალურ დახმარებაზე, თანადგომაზე ხელისუფლების მხრიდან. ეს ყველაფერი არის იმისი პირდაპირი შედეგი, რომ გასული წლების მანძილზე, როდესაც მათ შორის იმის გამო, რაც მოხდა უკრაინაში, საქართველოს მიეცა შესაძლებლობა, რომ საერთაშორისო ასპარეზზე დაეცვა საკუთარი პოზიციები ბევრად უფრო ეფექტიანად. აი ამ წლებში სამწუხაროდ ქვეყანას მართავს ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ფაქტიურად პირდაპირ იმეორებს რუსულ გზავნილებს, რაც შეეხება 2008 წლის ომს და ამითი, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს იმას, რომ ეს ბორდერიზაციის, მცოცავი ოკუპაციის პროცესი ღრმავდება ქვეყანაში. სრული დაუსჯელობის სინდრომი აქვს რუსეთს, იმიტომ რომ არც ერთხელ არანაირი პოლიტიკური ფასის გადახდა არ მოუწია არც ერთ მსგავს დარღვევაზე. სოფელ გუგუთიანტკარში ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია 7 აგვისტოდან მიმდინარეობს. საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები მოსახლეობა ისევ ოკუპანტი ქვეყნის გადაწყვეტილების მოლოდინშია. დღეს საქართველოს ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის დაბადების დღეა. მას 35 წელი შეუსრულდებოდა. ოჯახის წევრებმა, მისმა შვილებმა და თანამებრძოლებმა ანწუხელიძის ხსოვნას პატივი მის საფლავზე მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მიაგეს. მეოთხე ქვეითი ბრიგადის 51 ბატალიონის უმცროსი სერჟანტი გიორგი ანწუხელიძე 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის დროს დაიღუპა. სიკვდილის შემდეგ მას საქართველოს ეროვნული გმირის წოდება მიენიჭა. თელავის მუნიციპალიტეტის 12 სკოლას ახალი სასწავლო წლიდან შესაძლოა ახალი საპირფარეშოები ჰქონდეს. შესაძლოა, რადგან ჯამში 400,000 ლარად შეფასებული სარეაბილიტაციო სამუშაოები ამ სკოლებში ან საერთოდ შეჩერებულია, ან მიმდინარეობს ძალიან ნელა. 10 სექტემბრამდე ყველაფერი დასრულებული უნდა იყოს, მაგრამ მშენებლებს ხელისუფლება რატომღაც არ აჩქარებს. ეს არ უკვირთ ოპოზიციაში, სადაც კორუფციულ გარიგებაზე საუბრობენ და გამოძიების დაწყებას ითხოვენ. 400,000 ლარი უკონკურსოდ გადანაწილდა კომპანიებზე, რომლებიც ქართულ ოცნებასთან არიან დაკავშირებულები. მართლ პარტიასთან დაახლოებული მშენებლებისთვის კომფორტის შესაქმნელად მერე ამ ტენდერზე საერთოდ უარი თქვა და კონტრაქტები მის რჩეულ კომპანიებს ერთ პირთან მოლაპარაკების გზით გაუფორმა. ქურდები, ბიუჯეტის ქურდები იპარავენ ბიუჯეტის ფულს და იდებენ ჯიბეში, იწერენ პრემიებს, იწერენ დანამატებს და პლუს ამასთან ერთად დღეს უკვე დაიწყეს ბავშვების სკოლის მოსწავლეების ფულის მოპარვა. 400,000 ლარი ბიუჯეტს მხოლოდ თელავის სკოლების რემონტი უჯდება. გამოცხადებული ტენდერი ქალაქის მერიამ ჩაშალა და ახლა 12 სკოლის რემონტი მერიის მიერ შერჩეულ კომპანიებს დაუკვეთეს. გამარტივებული გზით 400,000 ლარის ხარჯვა აჩენს ეჭვს, რომ შესაძლოა საქმე გქონდეს
ჰქონდეს კორუფციასთან და ხელისუფლება ფულს ბიუჯეტიდან მასთან კავშირში მყოფ კომპანიებს აძლევს. 400,000-მა ლარმა ძალიან ბევრი მჭამელი უნდა გაიაროს და დაწყებული მერიიდან დამთავრებული იმ ადამიანებისგან, ვინც არიან ქართული ოცნების აქტივისტები და ამ კომპანიებს წარმოადგენენ, აუცილებლად ყველას რაღაცა საჭმელი ფული უნდა შეხვდეთ. ეს არის საბიუჯეტო ხარჯების დანაშაულებრივი ხარჯვა და ეს არის ქურდობა პირდაპირ. ოპოზიცია ამბობს, რომ სავარაუდო კორუფციული სქემა გაშიფრა. 12 სკოლის რეაბილიტაციისთვის ტენდერი თელავში 10 ივნისს გამოცხადდა. 16 ივლისს სატენდერო კომისიამ მოულოდნელად გადაწყვეტილებას შეცვალა და ტენდერი ჩაშალა. 12 სკოლასთან დაკავშირებით სიტყვასიტყვით ერთი და იგივე დასკვნა დაწერა და ტენდერის ჩაშლის იდენტური მიზეზი დაასახელა. მალევე ვადების სიმჭიდროვის გამო კი ხელშეკრულებების სამშენებლო კომპანიებთან გამარტივებული წესით გააფორმა. პროკურატურმა უნდა აღძრას საქმე როგორც თელავის მუნიციპალიტეტის მერზე, ისე სატენდერო კომისიის თავმჯდომარეზე, რომლებმაც მიიღეს ერთპიროვნული გადაწყვეტილება და უცებ თურმე ჩაიხედეს დოკუმენტაციაში და რაღაც დოკუმენტაციაში, საპროექტო დოკუმენტაციაში იყო რაღაცა უზუსტობები და აბსოლუტურად 12-ვე ტენდერის გააუქმეს და ერთი და იგივე მიზეზით და კოპი-პეისტით გადმოტანილი სიტყვებია ჩაწერილი თითოეულ ოქში. სატენდერო კომისიის გადაწყვეტილება თავისი ხელმოწერით დაადასტურა თელავის მერმა. დღეს ის ყველაფერს საპროექტო კომპანიას აბრალებს და ამტკიცებს, რომ გამოუვალი მდგომარეობა ამის გამო შეიქმნა. თუმცა ახსნა-განმარტებით ნაწილში ეს მიზეზი მითითებული არ არის. 12-ვე ტენდერის გაუქმების მიზეზად ტექნიკურ დოკუმენტაციაში ცვლილების შეტანა დაასახელა. მერი აღიარებს, რომ რეალური მიზეზი განზრახ არ მიუთითეს. დაგვიანდით და უკვე ტენდერი რო გამოცხადდა, უკვე ჩვენ ფიზიკურად ტენდერი ხო გამოაცხადეთ. გამოაცხადეთ, თუმცა მივიღეთ გადაწყვეტილება, ვინაიდან ტენდერის ჩატარების ვადა, შემდგომ პროცედურების შერჩევა, შეფასება, თქვათ ხელშეკრულებების გაფორმება, ეს გამოიწვევდა კიდევ უფრო გადავადებას, აქედან გამომდინარე იქნა. ეს მიზეზი არ წერია ამ დოკუმენტში. ამ დოკუმენტში სხვა მიზეზი წერია. კი ბატონო, თუმცა არსებობს მოხსენებითი ბარათები, რომელიც ინფრასტრუქტურის სამსახურმა, ასე თქვათ, წარმოადგენდა და ამის საფუძველზე მოხდა. თელავის მერს კიდევ ერთ საკითხზე მოუწია პასუხის გაცემა. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ კომპანიები, რომლებსაც ტენდერის გარეშე ფული ჩაურიცხეს და სკოლების ტუალეტების რემონტი დაავალეს, ნაცნობობით შეირჩა. კომპანიების მფლობელების უმეტესი ნაწილი ქართულ ოცნებასთან არის დაკავშირებული. ეძახიან კომპანიებს და ეს კომპანიები არიან ძირითადად აბსოლუტური უმრავლესობა კი არა 100%-ით ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული კომპანიები და თვითონ ქართული ოცნების წარმომადგენლები ვინც არიან, მართველები, საკრებულოს წევრი მათ შორის და სხვადასხვა ადამიანები, რომლებიც მთელმა ქალაქმა იცის და მთელმა მუნიციპალიტეტმა, რომ ისინი არიან ჩვეულებრივი ქართული ოცნების აქტივისტები. ეძახიან ამ კომპანიებს და უდებენ ხელშეკრულებებს. ამ პირდაპირ ხელშეკრულებაზეც არ არის საუბარი. აი ეს ეუბნებიან, ეს არის მაგალითად ართანის საჯარო სკოლა, წადი შენ გააკეთე ეს. ეს არის ფშავლის საჯარო სკოლა, წადი შენ გააკეთე ეს. როგორ მოხდა რა კომპანიების შერჩევა პოლიტიკური ნიშნით? არ მგონია იქიდან გამომდინარე, რომ ეხლა 14 კომპანია, რომლებიც თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ მათი საქმიანობა, რომლებიც საქმიანობენ მუნიციპალიტეტი წლებია უკვე მათთან, ასე ვთქვათ, ისინი იღებენ. რამდენიმე მოვიკითხეთ ჩვენ მაგალითად და ვიცით, რომ მათი დამფუძნებლები ძალიან ახლო ურთიერთობაში არიან ქართულ ოცნებასთან, მაგალითად შტაბშიც კი იყო. ვის გულისხმობთ? შესაძლოა. მე ვერ გეტყვით, ანუ თუმცა შერჩევა, რა თქმა უნდა, ამ ნიშნით არ მოხდა. სამუშაოების ჩასატარებლად თელავის მასშტაბით 10-ზე მეტი კომპანია შეირჩა, რის მიხედვით უცნობია. კომპანიის დირექტორები კამერის წინ გამოჩენას ერიდებიან. ერთ-ერთ მათგანს ტელეფონით დავუკავშირდით. ალექსი ჭიჭიაშვილმა მართულ პარტიასთან კავშირი კატეგორიულად უარყო. გითხრა, რომ ტენდერის გამოცხადების პირობები მისთვის უცნობია. ფული მიიღო და სამუშაოებს ასრულებს. აუ ეხლა მაგათ ლაპარაკობს უსმინოთ ქვეყანას წაიყვანეს სადღაც რა რომელი დაახლოებაზეა პარტიის წევრი მე არ ვარ და არანაირი სამუშაოები 12-ვე სკოლაში 10 სექტემბერს უნდა დასრულდეს. ჩვენ რამდენიმე სასწავლებელში მივედით. მუშა პროცესი ვერც ერთში ვერ ვნახეთ. ორ სკოლაში მუშები საერთოდ არ იყვნენ. ერთში სადილობდნენ და გითხრეს, რომ სამუშაოების დაწყება დააგვიანდათ და როდის იქნება მზად არ იციან. აბა ის უნდა ტუალეტი უნდა გაკეთდეს და უნდა მოესწროს ეს ყველაფერი 10 სექტემბრამდე. როგორ ფიქრობთ, მოესწრება? ერთ შეშმულოვანი მზად უნდა იყოს, უნდა მოვასწროთ.
ერთი კვირის წინ უნდა დაგეწყოთ მუშაობა, ხო? ჩვენ გადავწყვიტეთ. მუშები ვერ ისუყვა. ჩვენ გველოდებოდა და დავიწყეთ რა. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ანალოგიური მდგომარეობაა კახეთის რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტში. ცენტრალური ბიუჯეტიდან სკოლების რეაბილიტაციაზე გამოყოფილი თანხები ტენდერის გარეშე გაურკვეველ კომპანიებს გამარტივებული გზით გადაურიცხეს. ტენდერი კი ყველგან ერთი და იგივე მიზეზით ჩაშალეს. ორი გარდაცვლილი და 3 დაშავებული. ასე ტრაგიკულად დასრულდა ავტოსაგზაო შემთხვევა სოფელ ნოსირთან, რომელიც სავარაუდოდ მიტოვებულმა საგზაო სამუშაოებმა გამოიწვია. ცეცხლი კი სენაკი-თბილისის მაგისტრალზე შუადღისთვის გაჩნდა, როდესაც მოუწესრიგებელი გზის გამო ერთ-ერთმა მსუბუქმა მანქანამ კონტროლი დაკარგა და მეორე ავტომობილს შეეჯახა. ორივე გარდაცვლილი ცეცხლმოდებულ მანქანაში დაიწვა. ძლიერი ცეცხლი თბილისის სენაკის ცენტრალურ მაგისტრალზე ორი ავტომობილის შეჯახებისას გაჩნდა. შემთხვევა სოფელ ნოსირთან მოხდა. სავარაუდო ვერსიით BMW-ს ტიპის ავტომობილს საბურავი ასფალტზე ამოტეხილ ორმოში ჩაუვარდა და გაუსკდა, რის შემდეგაც ორიენტაცია დაკარგა. მძღოლმა საჭე ვეღარ დაიმორჩილა და საპირისპირო მხარეს გადავიდა. ავტომობილი ამობრუნდა და მომავალ Volkswagen-ს შეეჯახა, რის შემდეგაც ძრავი აფეთქდა და ცეცხლი გაუჩნდა. მასში მყოფი ორი მგზავრი ადგილზე გარდაიცვალა. მესამე დაშავებული კი მანქანის გადმოუბრუნებისას გადავარდა. დაშავდნენ მეორე ავტომობილში მყოფი მგზავრები, რომელთა გადმოყვანაც თვითმხილველებმა მოახერხეს. წყალს ვეზიდებოდი და ვასხამდით. ჩაქრობა ვერ შეძენით. რას მოასწრებდი და როგორ ახლა 200 მეტრიდან წყალს რო ვეზიდებოდი ჩვენ. როგორ მოასწრებდით ახლა? რამდენი მეტრი უნდა წამოგვეღო ახლა თითო ადამიანს რო მოგვესწრო. ცეცხლის ალში იყო გახვეული იყო, ესე თლიანად იყო გახვეული ალში. ვიწრო გზა არის, ეგრე ხიდია გადაათხრილი, ისაა გადაათხრილი და სად გაიქცევა? კი, ალბათ სიჩქარეს კეთყოფა ახლა ვიღაცას ჰქონდა სიჩქარე, მაგრამ მე რა, სიჩქარეა და ავარიის გამომწვევი მიზეზი არის, რომ არ იცოდა იმ კაცმა, რომ გზა გადაათხრილი იყო. ავტოკატასტროფისას დაშავებული 3 მგზავრი სენაკის საავადმყოფოში გადაიყვანეს. მათ შორის ორის მდგომარეობა კრიტიკულია და სხეულის მრავლობითი მოტეხილობები აქვთ. ვარაუდობენ, რომ სიტუაციის დამძიმების შემთხვევაში მათი ქუთაისის საავადმყოფოში გადაყვანა გახდება საჭირო. ორი პაციენტის მდგომარეობა არის სტაბილურად მძიმე, აღინიშნებათ ინტრაკრანიალური ტრავმები და ნეკნების მრავლობითი მოტეხილობა. პაციენტების სიცოცხლესთან შეუთავსებელი ტრავმები ჯერჯერობით არ აღინიშნებათ. ერთი პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, მხოლოდ გარეგანი დაჟიჟილობა და ექსკორიაციები აღინიშნება. ავტოსაგზაო შემთხვევის სავარაუდო მიზეზად ადგილობრივები მწყობრიდან გამოსულ გზის საფარს ასახელებენ. მათი თქმით, გზის საფარი უკვე 2 კვირაა მოჭრილია, თუმცა მისი დაგება ჯერ არ დაუწყიათ. ადგილობრივები ამბობენ, რომ ცენტრალურ გზაზე უამინდობისას ხილვადობაც შეზღუდულია. არ არსებობს არც საგზაო გამაფრთხილებელი ნიშნები, მიუხედავად იმისა, რომ მათი დადგმა რამდენჯერმე მოითხოვეს. გზაზე მიდის სამუშაოები და არ არის გამაფრთხილებელი ნიშანი დადგმული. ჩემი ინფორმაციით ადგილობრივმა დაურეკეს ხელხაზზე და უთხრეს, რომ არ არის გამაფრთხილებელი ნიშანი და მოთხოვეს დაყენება, მაგრამ რეაგირების ნუცოდ დატოვეს და საერთოდ ქართული ოცნების სტილია ერთი დღის გასაკეთებელ სამუშაოს ერთი თვეები დასრულებენ და ხედავთ, რომ აი რამე უბედურებაც მოხდა. გზის საფარის აყრა როცა ხდება, უკან მოყვება ხოლმე ასფალტის დამგები მანქანა, რომელიც ასფალტს აგებს საჭირელ ადგილას. აი მე-4 დღეა დატოვებულია და ამ ავარიამდე დაახლოებით 1-5-6 მანქანა დაიმტვრა. მცირე ავტოსაგზაო შემთხვევები მოხდა ამ დღეების განმავლობაში და დღეს ხედავთ ეს საშინელება მოხდა. ავტოსაგზაო შემთხვევის დროს გარდაცვლილი ორი მგზავრი უკვე გადაასვენეს ქუთაისის პროზექტურაში, სადაც ექსპერტიზა უტარდებათ. რაბედიელის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის იდეას და რატომ აფრთხობს ხელისუფლება უცხოელ ინვესტორებს. ანაკლიის პორტის პროექტი ერთ-ერთმა მთავარმა ინვესტორმა ამერიკულმა კონტი ჯგუფმა დატოვა. ამ დანაკლისის მიუხედავად კი კონსორციუმი ირწმუნება, რომ ქართველი ინვესტორები პროექტს ბოლომდე მიიყვანენ. საკუთარი გეგმების შესახებ პორტის წარმომადგენლები სავარაუდოდ ხვალის საუბრობენ. მანამდე კი ხელისუფლება ნიშნის მოგებით აცხადებს, რომ კონსორციუმი განწირულია. ხელისუფლების ამგვარი განცხადებები და მანამდე განვითარებული მოვლენები ანალიტიკოსებს აფიქრებინებს, რომ მთავარი დაბრკოლება ანაკლიის პორტისთვის სწორედ საქართველოს მთავრობაა და არა ინვესტორების ნაკლებობა. პროექტის ჩავარდნით კი ერთადერთი მხარე რჩება მოგებული რუსეთი. თუ კიდე ვინმე დარჩა ამ ფონდზე პოტენციური ინვესტორი, რომ ამ პროექტში შემოსვლა განიხილოს, მაგათ ეუბნებიან, რომ ჯობია არ შემოხვიდეთ.
ასე აღიქვამენ დარგის ექსპერტები საქართველოს მთავრობის განცხადებას და ქმედებებს. მათ შორის ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბოლო განცხადებასაც, რომელმაც ანაკლიის კონსორციუმიდან კონტი ჯგუფის გასვლის შემდეგ თქვა, რომ კონტი ჯგუფს კონსორციუმში მხოლოდ ფორმალური ფუნქცია ჰქონდა და არასდროს ყოფილა ჩართული რეალურად პროექტის განხორციელებაში. ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ანაკლიის კონსორციუმის სიცრუეშიც დაადანაშაულა. ვითარების იმდაგვარად წარმოჩენა თითქოს კონტი ჯგუფის გასვლის შემდეგ ანაკლიის პორტს წარმატებით ააშენებს კონსორციუმის ქართული მხარე არ შეესაბამება რეალობას, წერია განცხადებაში. ფინანსისტებსა და ანალიტიკოსებს მიაჩნიათ, რომ ხელისუფლებას ანაკლიის პროექტის საბოლოო ჩაშლა აქვს გადაწყვეტილი და მსგავსი განცხადებები გზავნილია პოტენციური ინვესტორების დასაფრთხობად. ფაქტობრივად გვეუბნება მთავრობა, რომ კონსორციუმი ამის ფიქტიურია, ანუ იქამდე გვეუბნებოდა, რომ კონსორციუმის წევრები ხაზარდზე ჯაფარიძე რაღაც ფულის გათეთრების საქმეში არიან ჩართულები. ეხლა გვეუბნება, რომ კონსორციუმი ფიქტიურია. მე მაგალითად რო ვიყო რა ვიცი, ქვეყნის მოღალატე და მინდოდა რომ ეს პროექტი არ გამოვიდეს და ვიყო მთავრობის წევრი, აი ესეთ განცხადებებს გავაკეთებთ. მე არ გამოვიწყო, შეიძლება იყოს რაღაც საკმაოდ ვიღაც არალეგიტიმური ინვესტორი რო იტყვიან, რომელიც მზადაც კი ყავდეს ხელისუფლებას ან ივანიშვილს სადღაც იმისთვის, რომ ჩაანაცვლოს კონტის ჯგუფი იქნება თუ რომელიმე სხვა წევრი კონსორციუმის, მაგრამ აი ლეგიტიმური მაღალი რეპუტაციის ინვესტორი ესეთ ფონზე, მთავრობის ესეთ განცხადებების ფონზე, ესეთ დამოკიდებულების ფონზე პროექტის მიმართ ამ პროექტში არ შემოვა. ანალიტიკოსები კონტი ჯგუფის ანაკლიის კონსორციუმიდან გასვლას ხელისუფლების არასტაბილურ მიდგომასა და კონსორციუმთან მუდმივ დაძაბულობას უკავშირებენ. მიიჩნევენ, რომ ხელისუფლების მხრიდან ამ მიმართულებით დასმული კითხვებიც არარელევანტურია. შედეგად კი ანაკლიის პროექტი ფაქტობრივად შეჩერებული, რაც დარგის ექსპერტების განცხადებით მხოლოდ რუსეთის ინტერესებში შედის. კეთილი ინებოს და სახელმწიფომ გვითხრას ამ შემთხვევაში, რატომ ვერ შედგა სანიმუშო პარტნიორობა ანაკლიის კონსორციუმის და მათ შორის და რატომ გახდა ანაკლიის კონსორციუმი ბოლო 2 წლის განმავლობაში მათთვის მიუღებელი, რატომ იყო მანამდე ის მისაღები და ლამის საუკეთესად მოიხსენიებდა უკლებლივ ყველა. თუ ვინეს გონია, რომ საქართველოში ვიდრე ჩვენ ვარკვევთ, კარგია კონტი, ცუდი იყო სახელმწიფო, ჩვენ დავკარგეთ ის მომენტუმი, იმიტომ რომ სხვა სახელმწიფოებებს ამ დროს ჩვენგან განსხვავებით არ ძინავთ. ანალოგიური პორტის მშენებლობა დაიწყო რუსეთმა ნოვოროსისკის მიმდებარედ პორტი ტამანის, ანალოგიურად ახდენს ალტერნატიული სანაოსნო არხის მშენებლობას, რომელსაც არქმევს ევრაზიას, ანუ მილიარდობით ინვესტიციას თავად სახელმწიფო რუსეთის დებს იმაში, რომ რეალურად იყოს გამტარი აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის იმ ტვირთნაკადების, რომელიც პოტენციურად ანაკლიის პორტში უნდა აკუმულირდეს და ხედავს საქართველოს მთავრობას, რომელიც მიზანმიმართულად ატარებს პოლიტიკას, რითაც ამ პროექტის განხორციელება ფერხდება და უკვე შეჩერებულია. ბათუ ქუთელია მიიჩნევს, რომ ხელისუფლება გამგებ აფერხებს ანაკლიის პორტის მშენებლობას. კონსორციუმისთვის შექმნილი პრობლემები, ხაზარაძე ჯაფარიძის ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმეში დადანაშაულება და აზერბაიჯანთან ურთიერთობის დაძაბვის მცდელობა საბოლოო ჯამში მისთვის ერთი დიდი სურათის ნაწილია და მხოლოდ რუსეთის ინტერესებზე ასხამს წყალს. ერთობლიობაში ქმნის სურათს, რომ რაღაც უფრო დიდი გეგმის ნაწილი არის პორტის არაშენება და პარალელურად თუ შევხედავთ რა ხდება სხვა მიმართულებით, მაგალითად აზერბაიჯანთან ჩვენი ურთიერთობის გაუარესება. ჩვენ შეიძლება გქონდეს 10 პორტი, მაგრამ თუ აზერბაიჯანთან ურთიერთობები გაგვიუარეს და ფიზიკურად ეს ფუნქცია პორტის სატრანზიტო ქვეყნის ლოჯისტიკური სატრანზიტო ფუნქცია ვერ შედგება. აქედან გამომდინარე, ერთადერთი ქვეყანა, ვინც ამითი იხეირებს, ეს არის რუსეთის ფედერაცია, ამიტომ პირდაპირ გავლენით თუ ირიბი გავლენით რეალურად საქართველოს ხელისუფლება ემსახურება რუსეთის ინტერესებს იმისთვის, რომ სტრატეგიული მნიშვნელობა არ შეიძინოს საქართველოს. კურიერის ინფორმაციით, ანაკლიის განვითარების კონსორციუმი ინფრასტრუქტურის სამინისტროს განცხადებას ორშაბათს უპასუხებს. საქართველოს პარლამენტის დეპუტატი და ქართული ოცნების წევრი ბიძინა გეგიძე სუსში გამოკითხვაზეა დაბარებული. განცხადებას ამის შესახებ მაჟორიტარი დეპუტატი მის Facebook გვერდზე ავრცელებს და აღნიშნავს, რომ ის ანტიკორუფციულ სააგენტოშია დაბარებული. მისივე თქმით, ის საგამოძიებო უწყებაში უახლოეს დღეებში გამოცხადდება, თუმცა აღარ აკონკრეტებს რა საქმეს უკავშირდება მისი სუსში დაბარება. ამ საკითხზე მე კომენტარს არ ვაკეთებ, უკვე დღეს მე რამდენად ვამბობ ამ ფრაზას, იმიტომ რომ სხვა ფორმატზე ვფიქრობ, რა ფორმატში შეიძლება ეს იყოს ბრიფინგი, შეიძლება არ ვიცი სხვა რამე ფორმატი,
სადაც თქვათ დავაკეთებ დამატებით კომენტარს, მაგრამ პრინციპში არაფერი მან ისეთი რაღაც დასამატებელი არ არის. თქვენ გაქვთ ინფორმაცია, რასაც შეიძლება უკავშირდებოდეს თქვენი დაბარება? კომენტარს არ გავაკეთებ დღესდღეობით, ეხლა ვარ დაკავებული სრულიად სხვა რაღაც თემებით. რამდენზეც არ უნდა ვკითხოთ, ეხლა ნუ დამღლით რა ძალიან. თუ